გიორგი შაქარაშვილი დინარეში გადაგდების დროს მაქსიმუმ 48 საათის გარდაცვლილი იყო. უცხოელი ექსპერტის სკანდალური მოსაზრებები 19 წლის ფეხბურთელის ბურუსით მოცული მკვლელობის საქმეში. საქმის საეჭო ახალ გარემოებებზე უკრაინული სასამართლოს ექსპერტ კრიმინალისტმა ნიკა გვარამიას მთავარ აქცენტებში ისაუბრა. გალინა კარმოშინა ექსპერტიზის დასკვნის საფუძველზე ამბობს, რომ გიორგი შაქარაშვილის ცხედარი წყალში ორ დღეზე მეტხანს ვერ იქნებოდა, რადგან არ იყო დაწყებული სხეულის ხრწნა. ფეხბურთელი სავარაუდოდ ორი დღე მძიმე მდგომარეობაში ცოცხალი იყო. მისივე თქმით, სიცოცხლის დროინდელი ტრავმები ფეხბურთელისთვის იყო უმძიმესი, სავარაუდოდ ფუძის მოტეხილობით. ექსპერტი ფიქრობს, რომ შაქარაშვილი წყალში გადააგდეს არა იმავე ღამეს, არამედ მომხდარიდან რამდენიმე დღეში. და კიდევ ერთი სკანდალური ვარაუდი, რომელიც ეწინააღმდეგება სამხარაულის ექსპერტიზის დასკვნას და თავდაყირა აყენებს საქმეს. გალინა კარმოშინა აცხადებს, რომ ცხედარს აღენიშნებოდა გარკვეული მანიპულაციები, რასაც გვამური ლაქებიც მოწმობს, ანუ ცხედარი პოვნამდეც იყო რამდენიმე საათი დინარეში. ქეთა ციცკიშვილი გვართვება პირდაპირ ეთერში და ის განაგრძობს ამ სკანდალურ საქმეზე საუბარს. ქეთა, გისმენთ. დიახ, პირველ რიგში უნდა განმარტოთ, რომ უცხოელი ექსპერტი და ცენტრ ემპათიას წარმომადგენლები საუბრობენ მხოლოდ და მხოლოდ სამხარაულის ექსპერტიზის დასკვნიდან გამომდინარე. სწორედ ამ დასკვნაში იპოვეს ის უზუსტობები და სწორედ ამ დასკვნაში ახსნილი გარემოებების შესაბამისად მათ აქვთ საკუთარი შეფასებები, როგორ მოხდა გიორგი შაქარაშვილის გარდაცვალება და რამდენი ხნის შემდეგ ჩააგდეს ის წყალში. ისინი საუბრობენ იმ კონკრეტულ გარემოებებზე, რომელიც მათ უჩვენს ეჭვებს. ამასთან დაკავშირებით მაყურებელმა უკვე მოისმინა გუშინაც და დღესაც ჩვენ კიდევ ერთხელ ვესაუბრეთ ცენტრ ემპათიას წარმომადგენელს მარიამ ჯიშკარიას და ასევე გთავაზობთ უცხოელი ექსპერტის ინტერვიუსაც, რომლებიც ამბობენ, რომ არის კონკრეტული გარემოებები, მაგალითად გვამური გაშეშება, მაგალითად გვამზე მოისფრო ლაქები, რაც აჩენს ეჭვებს იმასთან დაკავშირებით, რომ გიორგი შაქარაშვილის ცხედარი წყალში 4 დღის განმავლობაში არ ყოფილა და ის დაახლოებით 48 საათის ჩაგდებული იყო მაშინ, როდესაც იპოვნეს მისი ცხედარი მაშველებმა. არ შესაბამება საერთაშორისო სტანდარტს ეს დასკვნა სრულიად, ვიდრე ყველა საერთაშორისო სტანდარტი ამბობს, რომ არის კომპიუტერული ტომოგრაფია აუცილებელი იმისათვის, რომ ზუსტად იქნას განსაზღვრული ქალატვინის ტრავმის არსებობა. სიცოცხლის დროინდელი სისხლნაღღენთები მოლურჯო მოისფრო ფერის იყო თუ არა შესაძლებელი განვითარებულიყო, რომელიც დაახლოებით ერთი დღეღამის განმავლობაში ვითარდება ამგვარი ფერი, იყო თუ არა შესაძლებელი განვითარებულიყო ცხედარზე. აი ეს ერთი არგუმენტი უკვე მთლიანად ანგრევს იმ თეორიას, რომ 4 დღე ეს ადამიანი იმყოფებოდა წყალში და 4 დღის გარდაცვლილი იყო ადამიანი. ცხედარს ექსპერტიზისას აღენიშნებოდა ეგრეთ წოდებული გვამური გაშეშება, რომელიც გარდაცვალებიდან 48 საათში აღარ შეინიშნება, რაც იმას ნიშნავს, რომ დინარეში პოვნისას გიორგი შაქარაშვილი მაქსიმუმ 48 საათის გარდაცვლილი იყო. გარდა ამისა არ იყო დაწყებული სხეულის ხრწნა. მაღალი ტემპერატურის გათვალისწინებით, თუ შაქარაშვილი მართლაც 4 დღის გარდაცვლილი იქნებოდა, ეს პროცესი აუცილებლად უნდა დაწყებულიყო. გარდაცვლილის ხელებით თუ ვიმსჯელებთ, ცხედარი შეუძლებელია ყოფილიყო წყალში 4 დღის განმავლობაში, ვინაიდან როგორც ექსპერტიზის დასკვნაში წერია, მას აღენიშნებოდა ეგრეთ წოდებული მრეცხავის ხელთათმანი. 4 დღის განმავლობაში წყალში ყოფნის შემთხვევაში კი უნდა ყოფილიყო ეგრეთ წოდებული სიკვდილის ხელთათმანი, ანუ ხელებს უნდა მოცილებოდა ფრჩხილები და კანი. გარდა ამისა ცხედარს აღენიშნებოდა გარკვეული მანიპულაციები, რასაც მოწმობს გვამური ლაქები ზურგსა და მუცელზე და ამ დროს ის წყალში არ იმყოფებოდა. ასევე როგორც ჩანს, სხეული თავდაპირველად ზურგით ესვენა, შემდეგ კი მუცლის მხარეს გადააბრუნეს. ენდობიან თუ არა სამხარაულის ექსპერტიზის დასკვნას? ჩვენ ეს კითხვა დავუსვით დაკავებული ბრალდებული არჩილ გაგნიძის ადვოკატს, რომელიც ამბობს, რომ ისინი ამ თემასთან დაკავშირებით ისაუბრებენ მაშინ, როდესაც სამხარაულის ექსპერტიზა საბოლოოდ დაასრულებს და დადებს დასკვნით შეფასებას, რადგან ახალი ექსპერტიზა აქვთ მათ ჩასატარებელი და სწორედ ამის შემდეგ იტყვიან, ენდობიან თუ არა სამხარაულის ექსპერტიზას. თუმცა მანამდე არჩილ გაგნიძის ადვოკატი ჩვენ გვეუბნება, რომ ისინი ითხოვენ, რომ ბრალდებულმა მიიღოს საგამოძიებო ექსპერიმენტში
მონაწილეობა, არჩილ გაგნიდეს მსგავს ექსპერიმენტში მონაწილეობა არ მიუღიას სხვა ბრალდებულებისგან განსხვავებით და სწორედ ამიტომ გაგნიდეს უფლებადამცველებმა დღეს უნდა მიმართონ სასჯელ ახსრულების დაწესებულებას, რომ მოხდეს უზრუნველყოფა საპატიმროდან გაგნიდის გამოყვანის და იმ ადგილზე მიყვანის იგულისხმება არაგვის ხიდი, სადაც ის კონკრეტულად მიუთითებს სამართალდამცველებს და დაადასტურებს უფლებადამცველის თქმით იმ ჩვენებას, რომელიც გაგნიძემ გამოძიებას მისცა. თავად უნდა დაადასტუროს, რომ ის ჩვენება, რომელიც მან მისცა გამოძიებას, არის სწორი და ადგილზე არსნას ყველაფერი. რა ადგილამდე მივიდა, რომ არ გამცდარა, ვინც ადიდგა, აი ყველაფერი ეს, რომ დაადასტუროს, როგორც ამ ჩვენებაში გადმოსცა, უნდა რომ ჩატარდეს საგამოძიებო ექსპერიმენტი. რამდენად ვენდობით თუ არ ვენდობით, ნახოთ, აი რა პასუხები მოვა, რამდენად ლოგიკური იქნება ეს პასუხები, რამდენად სწორად იქნება ჩატარებული ეს კვლევები. ვისაექსპერტო სამხრეულის ექსპერტიზის შეფასება შეიძლება ითქვას, რომ უცხოელი ექსპერტის მხრიდან არის სკანდალური. ნახოთ რა განმარტებებს გააკეთებს ამაზე საგამოძიებო უწყება. ასევე უნდა გითხრათ, რომ საგამოძიებო უწყებამ სამხრეულის ექსპერტიზის ბიუროს მიმართა, რომ დამატებითი ექსპერტიზა ჩაატარონ ბიოლოგიური და მიკრონაწილაკური იმ ტერიტორიაზე, სადაც ეს შემთხვევა მოხდა, იგულისხმება არაგვის ხიდი და დღეს, როგორც ჩვენთვის არის ცნობილი, უკვე უნდა დაიწყოს ის გარკვეული სამუშაოები, უნდა ჩავიდეს ექსპერტთა ჯგუფი არაგვის ხიდზე და იწყონ მიკრონაწილაკური და ბიოლოგიური ექსპერტიზის ჩატარება იქ ადგილზე. როდის ჩავლა ექსპერტთა ჯგუფი იქ ჩვენთვის ჯერჯერობით უცნობია, თუმცა გვაქვს ინფორმაცია იმასთან დაკავშირებით, რომ ამ ტერიტორიაზე უკვე მობილიზებულია საპატრულო პოლიცია და ყვითელი ლენტებით არის შემოსაზღვრული ტერიტორია.